გამარჯობათ ხალხო. ეს დავჭრათ. და დავაგემოვნოთ. ჰა? აი ეს. საღამო მშვიდობის. როგორ ხართ ჩემო თბილებო და ტკბილებო? მგონი ჯერ ეს უნდა მოვაცალო. აი უყურე, იმაში მიდის უკვე დიდი. ცოტა მეტი ეგ იქი. საჭრელი მოიტანე დაფა და დაფით. ახლა ეს როგორ უნდა გავჭრა? ხა ხო, არც ვიცი როგორ უნდა გავჭრა. მგონი უნდა გავთალო. აი ესე უნდა დაჭრა. ესე და მერე გადათალო. სად არის დაფა? იქ არის, იქ ქვევით დე. მე კიდევ ჩხილები უნდა გავიკეთო. წავისვა, როგორ ხართ ჩემო თბილებო და ტკბილებო, როგორ გიკითხოთ? ეს რა არის? დამცავია თუ რა არის ეს? ჩხილების დამცავი უნდა წავისვა ხალხო, ცოტა ღა მაქვს და იქნება მიშველოს რამე გამიმაგროს. კარტოფილთან ადევს დაბლა, დე, ნახე. ნახე? არა, აღარ არის ამაში, ეს უნდა გადავაგდო. ეს უნდა გადავაგდო, ეს აღარ არის ამაში. დავაგემოვნოთ. თუ არ ვიცით კაცო, თუ არ ვიცი ეს დაჭერა. შუა არ იჭერება, შუა არ იჭერება. შუა არ იჭერება, ვიცი. მაგდანით ვერ დაჭერ, დიდი ცოტა დიდი დანა გინდა. არა, კი გარჭრეს ეგ დანა დე. არ არის რა, სად არის დიდი დანა, არ არის. ქვეშ არის შე კაცო, დანების მეტი რა არის? მადენ არ არის. სახლში დანა აღარა გაქვს. პანიკურებიც ესე გავჭრა თუ ისე? მომეცი გიორგი. ეგრე არა შვილო, მათხვი. მათხოვე. წაიღე ესა თეფშ სადომეზე დაალაგე. თეფში გამოიღე და დაადენე თეფშს. ხალხო იმდენი რამე გვაქვს. გახედეთ დაინახავენ იქით კანფეტებიც ისინიც არა. ამას გაყოლია. რა გაყოლია? ისა. არა კაცო, არაფერი არ გაყოლია. წაიღე. მე რა კაი სუნი აქ? მოლა. მე რა კაი სუნი აქ? გიორგი არ გიჭამია? ერთი წელი რო არ მოგეწონა და აღარ აყვიდულობდით. იმას კაი სუნი აქვს ისე არ ქონდა იმას კარგი. არ იყო ის მწიფე და იმიტომ. შუაგული არა, გვერდები იჭმება? გვერდები იჭმება. ეს არ იჭმება აი ამაში. მიდი ერთი ცელოფანი ამოიღე. რაზე? ე ნაგავს ჩავყრი დე. რა გაქვს? ეკლიანი ქონია ისა. მიდი ამოიღე პაკეტი. აუ ეს დგას ახლა რა. აწირე იქით და გადაადე დედი, აბა სად წავიყო ეს? ნუ თეფშზე. მე ჩავყრი.. მაგალითად ჭა. გასინჯილია. კაია. ნუ რა ტკბილია? ის ტკბილია და მაშინ არ იყო ტკბილი. არა, მაშინ რო იყო. არაფერს გემოქონდა ხალხო. ეხლა ეს კაია, რატომღაც. და წვნიანიც სხვათა შორის. სასარგებლოა ესა. რა კაია. ეს მომეწონა, ე. ეს კარგი იყო, ეს მომეწონა ნამდვილად. იმას მაშინ რო ვიყიდეთ ჩვენ. პომელო რო ვიყიდეთ ხალხო, ნუ. ჰა? პომელო ხო ვიყიდეთ. ხო, მერე? მისი მას თქვენ სტუმარი გვყავდა და სტუმართან ერთად დავჭერით. და მივერთვით. თქვენთან ვეღარ დავჭერით პომელო. გავსინჯავთ ეხლა ამას. უფრო გიმრილია. კარგია. პერფექტოა. კი. სალფეტკები მოიტა დედი და. აღარა გვაქვს? როგორ არის პარკი მოდენ არის? მე მომეწონა. ეს მომეწონა, მაგრამ ერთი წელი ვიყიდეთ, ორი წელი და რაღაცა ვერ არ ვყიდულობდი, აღარ იმავშვებოდით მერე. მეორე წელი ვიყიდეთ. მაგრამ რაღა ტომღაც არ ვარგოდა. არ მომეწონა, ხო მე. მაგრამ ეს კაი იყო, ეს კაია. და მე. ის არის რა ქვია, სხვათა შორის ის ბაჟემ მწარე იყო და ენა მაქვს გამოშანთული. რატომ მწარე? ბევრი წიწა გამაკეთებია ხო? გააკეთა ბებია შენ. ეს კაი ხილია. იუფ. დედაჩემს ძინავს ხალხო და დღეს სტუმრები გვყავდა. ნელის არ უყვარს ესეთი რაღაცები ხალხო. არ შეჭამს. კვირიკეს რო უწერდნენ, ჩვენც დაგვიწერენ ლიას აჭამეო და დედაჩემი არ ჭამს ეგეთ რაღაცებს. განა არ შევაჭმევთ, მაგრამ არ ჭამს. არ უყვარს. არც ის არ აჭამა, რა ქვია იმას. ეხლა ადამიანს რაც არ უყვარს, არ უყვარს, ხო? იმპერატორული ის არის, რა ქვია ესა. ის სხვა იყო? ეს იმპერატორულია, ის სხვა ჯიშია რაღაც. იმპერატორული ტკბილია. უფრო პატარებიც არის ესენი, ანანასები. მიწონა. ნამდვილად კარგი იყო. სასარგებლო ხილი არ მაქვს. ხო. ხალხო, შიგ თავსი არ იჭმევა. აი შიგნით. მაგარი აქვს. ეს იმპერატორული მომეზონა. მეორენაირი არ მომწონს. მეორე არ მომეწონა. მაშინ რო ვყიდულობდით ხოლმე. რამდენჯერ ვიყიდეთ არ მომეწონა და მერე თავი დავანებე აღარ ვყიდულობდი. და რატომღაც წელს მომინდა რომ მეყიდა. როგორ ხრაშუნებს. როგორ ხრაშუნებს. მე შეუნთე, რო გითხარ? რო შეუნთე მეთქი მაფეის. რა ვიცი მე დამავიწყდა. ეს ბოლო რაღაცა მჟავია. აი უკანა ისინი. მიდი რა რაღაცები შეუნთე თუ რა გამოგველიგვება სახლი. ანუ ხო და მარუარი უნდა უყურო. 10-დან 10 ხალხო, ნუ კარგი იყო. მაგრამ მომეწონა. და ეს ის გადაიღე და პარკია მოიღე რამე რა. ანანასი მანანასი კარგი იყო. გამოუღებული დე. უკან წი წამოწი. წამოწი. საკვებ ნაკვეჩხები ისე არ არის. ცოტა წმინდა ის შეუნთე და. ეს მართლა კაი იყო ხალხო, მომეწონა აი. სასარგებლოა აი. ჰა? კაია. ეს მეორენაირი მომეწონა და ეს მწვანე იმიანი კანიანი არ მომწონს მე. როგორ მწვანე კანიანი? მწვანე აქ იმას მწვანე ქონდა და ეს არ იყო წიფელი, რა იყო რა ვიცი. მწვანე, ხო, ისა მწიფე კი არა, მწვანე ანანასია, ის სხვანაირი ანანასია, სხვა ჯიშია. ეს იმპერატორული კარგია. გადადე და ჩავდოთ დედი ეს ნაკავი. რა გვაქვს? პარკიას მეტი რა არ მიდანია. სასარგებლოა. გემრიელია. გემრიელი იყო ძალიან მომეწონა. დედი, კაცო. ეს არის იმპერატრიცა. იმპერატორული ანანას. Pineapple. აჰა. Pineapple არის იმპერატორული. ეს ჰა? ეს მაგარი დამჩენია. რაღაცა შეჯამე მე. არა, წვენი ქონდა და პატარა მოაგრიჯე ის არის. სად დავდო ესა? დადები მადა. აი ეს იქით სკამზე მეორე, აი მე პატარა სკამზე. პატარა სკამზე. ეს არ შევკავ ხალხო, მეტი აღარ მინდა. გემრიელეს.. ხო შეჭამე? ო, ბაჟი ვჭამე და საშინლად მწარე იყო. ბიჭო. აი იმის სასწაული. ჰა. გემრიელი იყო ძალიან. მომეწონა. დიდი მადლობა ჩვენი იმისთვის, რა ქვია, მრჩევებისთვის, რომ არ გავრბრაზდეთ, ზედმეტი არ ვთქვათ. მართლები ხართ ხალხო. არც ღირს სიმართლე არ უნდა ღირს, არ ღირს ეგეთ ადამიანებთან საუბარი. საუბარი. დაბლოკე და მორჩა, ვსიო. საკმარისია. თუ წავისვი, არა, აღარ არის მანიპულირებული, რა წავისვა. იყიდე რაღაც. ყველა გადასაგდები მაქვს. ისე ჰეითი მარტო აქ კი არა, ტიკტოკზეც ბევრია ძალიან. კი. ყველგან არის ჰეითი, გიორგი, ჰეითი არ არის ქუჩაში რომ მიდიხარ? ზოგი ისეთ რაღაცას გააკეთებს, რომ გასულენდები. ხო და ეგრეა ჩვენი საქმე. ხალხო, ვის მოგვბეზრდათ საჭმელები? აღარც არაფერი აღარ მინდა. ძალიან მომბეზრდა. აი რაღაცნაირი გემოს ტოვებს, იცი? რა? აი ესა. რანაირი? მჟავე გემოს არ ტოვებს რაღაცა. აგიო. ნუ იცი მე არ დამიტოვა მჟავე გემო. აი რაღაცნაირი გემო დამიტოვა. მომეწონა, აი ეს მომეწონა, მაგრამ აი იმას პომელო ნამდვილად არ მომეწონა. მე მომეწონა. ხალხნო, მე პომელო. აი იცი როგორი გემო აქვს? რაღაცა არ მომწონს პომელო, ეს მომეწონა, მაგრამ ადრე რო ვყიდულობდით ამ იმას, რა ქვია, ანანასს. რატომღაც არ გემოთი არ ჯდებოდა ჩემში რა გემოთი. მაგრამ იცი რა უნდა გითხრათ, ქართულ ხილს, ქართული ხილი მაინც სხვა არის. ქართული ხილი მაინც სხვა არის და სხვა გემო აქვს. კი, ახლა სასარგებლოა ესა ვიცით, რომ ძალიან კარგია. მაგრამ ქართული მაინც ქართულია. ქართული მსხალი, ქართული ისა, ყველაფერი ვაშლი, გემრიელია. რა ამბავი სასწრაფო ხმებია რა. რა უშავს? შეიძლება შემოვიდნენ იმაში. ხო იცის ხოლმე. რაში? მანდედან ხო გადამოდის ხმა რა. პირველად გაიგონე. სიგნალი გამოდის მარტო. აბა რის უიუ არა. ვიუ ვიუ. ხო და კიდე ეგრე. აი ქართულ ხილს სხვანაირი არა, ცუდი ეს ხილი, მე მაგალითად მომეწონა ეს, მაგრამ აი იმას ვლაპარაკობდი, გემ ქართულ ხილს მაინც სხვა არომატი აქვს და გემო. სხვათა შორის ჩვენ ბევრი ხილი არა გვაქვს. ისა გვაქვს, რა ქვია, ვაშლი გვაქვს, მსხალი გვაქვს, იქ სხვაგანაც არის. ლეღვი გვაქვს. კიდე რა გვაქვს? ბევრი ხილი გვაქვს რა, არა გვაქვს. ყურძნიდან დაწყებული ყველაფერი. მე ყურძნი ყველგანაა. არის, მაგრამ ეგენი ყველგანაა, ეგენიც ქართულ ხილად არ ითვლება. ტყემალი არა გვაქვს. არა აქვთ სხვაგან. არა, მე იცი რას ვამბობ, გიორგი. განა არ არის, გემო სხვანაირი გემო გვაქვს უფრო. გემო ხო, გემოთი ხო? გემოთი ვამბობ, თორე განა არა აქვთ ვიღაცას, მაგრამ მე გემოთი ვამბობ. თორე ეხლა ნამდვილად გემოთი ვამბობ, თორე განა ვიღაცას არა აქვს და არ არის. იმიტომ აქვს ამ ხილებს გემო სხვანაირი გემო უფრო, რომ ეგ ტროპიკებში მოდის ეს ხილები და ტროპიკული ხილებია და მაგიტო აქვს განსხვავებული გემო რაღაცნაირი. ერთი ახლა ის მინდა გასინჯო. რა ქვია იმის ხილი? დრაკონის ხილი. ხო. დრაკონ ფრუდიო თუ რაღაცა რო. დრაგონ ფრუტი. მართლა კი ეგას დრაკონის იმას ფეხს თუ რაღაცას. დრაკონის გულს ეძახიან მგონი თუ არ ვცდები. მეორენაირად. თუ დრაკონის ჭყალიო თუ რაღაცას ეძახიან რა ვიცი. ესე დრაკონს კი გავს რაღაცნაირად. ბევრი ხილია სხვათა შორის, რომლის გასინჯვაც მინდა. სხვათა შორის ფორთოხალიც გვაქვს, მანდარინიც გვაქვს, კივიც გვაქვს. კივი გუშინ გავსინჯეთ, მარტო მეტი არც დაგვიჭრია კი. მჟავე იყო. ხო. ბანანიც გვაქვს იქით ორი ცალი იყაა მგონი. წეს ბანანი მოიტანე თუ გინდა. არ მინდა. მე შეგვია მე ერთი ცალი ბანანი როგორ მოხვდა. აქა? ხო. აქ რა იყო? ხო. მეც შევჭამე დღეს ბანანი ერთი. როგორ მოხვდა მე ბანანი შევჭამ, არ მიყვარს. მე რა ვიცი როგორ მოხვდა. სამაგეროდ ჩვენ ბანანი არა გვაქვს. არ მოდის საქართველოში. იცი რა არის? ერთი წელი მქონდა ბანანის ხე. პატარა ბანანებს ისხამდა ხალხო და არ იზრდებოდა. არ იზრდებოდა. არ იზრდებოდა და არც ყვითელდებოდა. მწვანე იყო. შენ რა გახსოვს კაცო, მე ჩემ ბავშვობაში ვიცი. ამ ბოლოსაც მქონდა. მე დავრგივი. მაგრამ ხო, ბანანის ის ხო ქონდა იქით რო იყო. ხო, სად იყო? აღარ რა ვიცი, რაღაცა დავრგივით, რა ვიცი, რაღაც. აქეთ მგონი სადღაც. სადღაც იყო და რა ვიცი, სადღაც იყო და რა ვიცი. არ მოდის საქართველოში. ხალხო ეს მანიკურები უნდა სულ ყველას ამოვარჩევ და უნდა გავ. მერე ვიყიდი ერთ ცალს ლამაზ რაღაცას, რომელიც კარგია იმას დავიტოვებ. ხო და აი ამ ხელა პატარები რჩები და ეს ასხმული იყო როგორც ბანანი ასხმული. ხო. ეგრე იყო ასხმული ეს კიბე ეს ასხმული და პატარები ხელები, მწვანეები, აი ეგ ხელები იყო, აი. მერე ეგ უნდა მოჭრან და იმას საქმე რა ქვია. გამოგზავნონ აქეთ. ეგ პატარები? არა, რო გაიზრდება დიდები. მწვანე მოდის. მწვანე მოდის. და მერე ყვითელდება. აქ როგორ ყვითელდება მერე? ალბათ ამწიფებენ რაღაცნაირად, რა ვიცი. ზოგადად ყვითელი რო გამოუშვან, იმიტომ რომ დიდი დრო ხო სჭირდება ჩამოსვლას. მაგას ბევრ რკინა შეიცავს. იმას შავდება. რკინა შეიცავს ეგა. კი. და იმიტომ. შავდება. უი, ტობრა გუნე ბუდიშით. ბუდიშით, ბუდიშით. მაგას ის აქვს ხოლმე რომ შემოტანილი რო რა ქვია. დაკრული. აქ ჩვენი რაც არის, იმას დაკრული არა აქვს. ხო. შემოტანილი რაც არის იმპორტირებული, ის არის, რა ქვია, ვაშლიც, მსხალიც და ეგენიც ის აქვს დაკრული აქვს ხოლმე რაღაც. ხო, იმპორტირებულს. ხო. სამაგეროდ ის ხომ მოგვდის ჩვენ, რა ქვია, კივიც მოდის. კივი მოგვდის. ისა ფორთოხალი, ლიმონი, მანდარინის, ფორთოხალის, გრეიფრუტის. ეგენი მოდის. ლიმონი? კი ბატონო. ლიმონიც მოდის. ვაშლი მოდის, მსხალი მოდის, ალუჩა მოდის. სამაგეროდ ალუჩა უყვარს ჩემ გიორგის. თუ აღარ გიყვარს? არ მიყვარს ალუჩა როდის მიყვარდა. უფრო მკვახე მიყვარს ალუჩა რო ის რო არის მჟავე და. ო, მკვახე გიყვარს, აბა წიფელზე კი არ გეუბნები. ჭერამი მოდის. ჭერამი უყვარს. ის მოდის, რა ქვია, აპრიკოტი, რა ქვია მაგას ქართულად. ვაიმე რა ქვია მაგას ქართულად კაცო? რა არის აპრიკოტი კაცო? ვაიმე. ინგლისურად თქვი. ინგლისურადაც ვთქვი, ხო. და რუსულადაც ეგრეა. ვაიმე რა ქვია? ეხლა მაინც და მაინც უნდა დავგუგლო? მე არ ვიცი რას ეძახი აპრიკოტი. დედა ღმერთო. უნდა დავგუგლო. ისა კარალიოკი? არა. აბა. ატამი? ხო. გიორგი, კიდე აქ ჩემ იმას ეგა, რატო უკეთდება? არ ვიცი, რა ვიცი დედა. არა, ბანანი კი არა, ატამი კი არა. ისა რა ქვია, ჭერამი არა და მეორე როა. ისა. ატამი კი არა. გარგარი. გარგარი, ხო. ხო, სწორად ვთქვი, აპრიკოტ, აგი. აგი. გარგარი. ინგლისურად ჩაწერე? ინგლისურად ვთქვი, ხო მე. ატამი ფიჩარი ინგლისურად. რა აქ გაკეთებულია, აბა აღარ უგეთია. ახლა აღარ უგეთია. აღარ აქვს. აბა ქონდა ტარებს. ის გვაქვს, რა ქვია, მალინა გვაქვს, მაყვალი გვაქვს. კენკრა, მარწყვი გვაქვს. მარწყვი გვაქვს. ისა გვაქვს კიდე, რა ქვია, ბლუბერი გვაქვს, მაგას რა ქვია დამავიწყდა. აი მე ახლა დამეწყოს ლიყინი კიდე. რა ქვია? მოიცა დავგუგლავ და გეტყვით ახლავე. მოცვი? არა. აბა? მოცვია. ხო, მოცვი ყოფილა. მოცვი. აბა რას ვამბობ, კაცო, მოცვია. რა ქვია? ბლუბერი. ბლუბერი მოცვია, ხო. ხო გამახსენდა, ბლუბერი მოცვია, რა თქმა უნდა. ხო და ესე ხალხო. ამას რა ქვია? ეგ ის არის, რა ქვია? რა ქვია, რა წერია? სმაროდინა. აა, მოცხარი რა წერია. სმაროდინა. ხო. ხალხონო, რა უნდა გითხრათ? ამ იმაზე რაღაცა ენერგიულად ვერა ვარ აი ამ ეს ორი დღე არის. არც ახალ წელზე გადაქანცული ვარ. საახალწლო საკვებმა გადამქანცა. აღარ შევჭამ, აღარაფერს აღარ მინდა. ხვალ დილაზე ავდგები. ჩაის მოვადუღებ, ყველი მაქვს. კარტოფილიანი მაქვს. სმაროდინა. ხაჭაპური მაქვს. ლობიანები არ გამომიცხვია ამ ახალ წელს. ეხლა 7-ში ლობიანები უნდა დავაცვოთ? არა. აბა. 7-ში უნდა გამოცხვეს ის არა ქვია. აა მე ისინი რა ქვია? გურული ისინი, თვარისებური როა, იმა კვეცხები, ღვეზელები, გურული. გურული ღვეზელები, ხო. გურული, გურული. და ისა. კორკოტი? ხო, მგონი. კორკოტი, კორკოტი, ო რაღაც მიდიხარ რა. ნეტა ის ტკბილია, რა ქვია? რა? რა თქვი წეღან? ბლუბერი? ხო. ისა? მოცვიო თუ რაღაც. მოცვი? ხო. მოცვი ტკბილია, აბა რა არის? კენკრა. არ გამისინჯავს ეგ ხალხო. რა არ გაგისინჯავს, ვაჭაში არ გიჭამია. რა არ გაგისინჯავს, მე ვიცი რომ გიჭამია და აღარ არ მიჭამია. რა მიჭამია, მოცვი არასოდეს არ მიჭამია. ვაიმე, რას ამბობდა? მოცვი არ მიჭამია, მე მიჭამია ჟოლო. მოცვიც გიჭამია. შავები. შავი ეგ არ არის მოცვი. აი ლურჯოებია გიორგი. ლურჯებია ვიცი. ხო, რაჭიდან ხვიჩას ჩამოუტანია იქიდან მთიდან. მუჭი არ ვიცი, შეიძლება ნაჭამი ნაჭამი გაქვს და არ გახსოვს. რა არა გაქვს ნაჭამი, მე ვიცი და შენ არ იცი. იქ ვიყავი მერე რომ დაგიშაქრეთ, აღარ გახსოვს? რა ეგ ჟოლო იყო რომ დაშაქრეთ. არა, ჟოლოც დავშაქრეთ და ისიც დედა ხვიჩამ მოიტანა მთიდან. მთაში ხო არ ჩვენთან? ლურჯები როა? ხო, ლურჯები, აი ასე მგვალებია. მრგვალებია ვიცი ხო. ხო. მსხვილები მოიტანა მერე კაი მსხვილები. იცი ხო, ნაჭამი მაქვს ეგ, ხო, იცი. ეგ ნაჭამი მაქვს. მოიტანა ბიზა ჩემი ნაჭამი მაქვს ტყიდან მოიტანა. ცოცხალი. ტყიდან მოიტანა და ერთი წელი ჩემი მეუღლე დაიღუპა, არა, ჩემ ბიძა ჩემი დაიღუპა ერთ წინა წელს და მეორე წელს კიდე ჩემი მეუღლე დაიღუპა. ის არის რა ქვია. ეგ ნაჭამი მაქვს. წლოვანების დაიღუპნენ. რაღაცა არა მაქვს ნაჭამი მე. ის არა მაქვს ნაჭამი რა ქვია. წეღან რა ნახე რა ქვია კაცო. გარგარი? არა. აბა? წითლებია. მოცხარი? ხო. რა არა აქვს ნაჭამი, არ გადამ. სმაროდინას რო ეძახიან. როგორ არა გაქვს დედა ასხმული არის 100-ზე. სად არა გაქვს ჩვენც აქ გვქონდა. გვქონდა? ხო. აღარ ახსოვს ხო სკლეროზ დაეწყო ხალხონო. როდის გვქონდა კაცო ეგ? გვქონდა ბოსტანში გვქონდა ქვეყანა და მერე მოვჭერით. შავებიც არის ხოლმე. შავებიც არის და თეთრები, წითლებიც იყო. წვრილები ასხმული ასე ყურძენივით. დედა სასწაული თუ გინდა, დედა რაღა ქნა. ნაჭამი მაქვს ესე იგი ეგეც? ნაჭამი გაქვს არა გაქვს. და მერე მჟავე იყო რა არ მოგეწონა და დაანებე თავი. არა გაქვს ნაჭამი, არა მაქვს ნაჭამი ხალხო. რამნაირი გაგიათ რამე. აი ხალხო, აი ამაში დამეძალა თუ რა ქნა, აი ამაში მტკივა, აი ეს ადგილი. ისე მტკივა სულს მალევინებს. და მეძაბა ეტყობა. გადაღლილი მაქვს ორგანიზმი, დასვენება მინდა სერიოზულად. ერთი დღე დავწვივ და დავიძინებ კარქა. ის არ მიყვარს ხალხო მე რა ქვია. ბალისნაირი როა მეორე. ალუბალი. ალუბალი. შენ არც ბალი არ გიყვარს. არც ბალი მიყვარს. ბალი სულ სხვა, ხო იცი ეს რეკლამა რო იყო. მიყვარს ბალი. მინდა ბალი. ბალი სულ სხვა. რეკლამა რო იყო ხო გახსოვთ? და ის რა ქვია, ის რეკლამა მახსენდება ხოლმე კიდე ბავშვობიდან. ის რო იყო ტოფიტას რეკლამა რო იყო. ტოფიტა და მოლფიქსი. ტოფიტა, ტოფიტა. მოლფიქსი. და მოლფიქსი, ისა პამპერსი. ბონი ბონი. ბონი ბონ. ფერადი ბურთები რო იყო. ეგ ეხლაც არის მგონი. ხო. ის ტოფიტა არის, იმიტომ რომ ვყიდულობ ხოლმე მე. ტოფიტა არის, იგივე გემო აქვს. ქევა არ შეუცვალეს ტოფიტას. არა. ყველაფერს შეუცვალეს, ტოფიტას არ შეუცვალეს. ტოფიტას გემო არ შეიცვალა, გემო აქვს იგივე. ვაიმე ახლა ის ისა რა ქვია? რა ქვია იმას? რა? აი ის ჩიჩილაკი უნდა დაიწვას, აი მხელა. ხო. ნათი ლარი უნდა დაიწვას. რო არ დავწვათ ხალხო, რას იზამს? რა გინდა მაინც გახმება და ტყუილა უნდა ჩამოიყაროს. გახმება ბატიბუტევივით იქნება მე. ფოთოლი გაუხმო უკვე. ხო, ისინი გაუხმება აბა რა ისე. ის ფოთოლი ხო აქვს რაღაცა იმისი? რა ქვია იმ ფოთოლს? იმისი რა ქვია? ვაიმე, რა სახელი ქვია მაგას? იმას აქვს ხოლმე რა ქვია, ჩიჩილაკს ზემოდან მობმული ფოთოლი. აი, დავავიწყე. აიმე. ვაიმე, ტვინი ამომერეცხა 2025 ვაიმე, რა ქვია? თუ რა ხდება? ამომერეცხა ტვინი. ნაღდად. ღმერთო გამახსენე სახელი რა ქვია? რაღაცა გამოისროლე ჩამკარი კაცო თავი. ღმერთო შე კაცო რაღაცა გამოისროლე მესროლე თავში. იქნება გაგახსენეს. დედა რა ქვია? ნუ მე ინგლისურადაც ვიცოდი, ისიც დამავიწყდა. იმისა. რაიმე. ახლა ხალხნო, ის რო დამთავრდეს რა ქვია და ვიდეო რო დამთავრდება, მაშინ გამახსენდა რა გამახსენდება მაშინ, აი გეფიცებ გიორგის. აი გამოშტერების სტადია დაიწყო. ტვინის ამორეცხვა დამჭირდა და მჭირს უკვე. ამოვიდა ტვინი ჩემს მეთქი იმიდან, თავიდან. ჯერ ისე რა მქონდა 2 გრამი ტვინი და ახლა კიდევ მთლა ამოვიდა. ამოვიდა 2 გრამი ტვინი მართლა. მთლა ამოვიდა. აუ ხალხო, თქვენ მაინც თუ იცით დაგვიწერეთ, მე თუ ვერ გაგვახსენდა რა, გეღვაწებით. მრავალძარღვა არა. ისა. შენი რა ქვია? კედელზეც ადის. კედელზე ადის ხო? წამლებშიც იყენებენ. კედლებს იმას არ შვება ხოლმე აფუჭებს. და სხვათა შორის ის რო არის ტიქტოკერი ქალბატონი ისა მაიკო. მაიკო ხო? მაიკო ბებო. ხო. ის რეკომენდირებული მეებს სხვათა შორის ძალიან ის უნდა მოხარშუო და ინგალაცია უნდა გაიკეთო მაგის ვაიმე რა ქვია. უნდა გაიკეთო. კედლებზე ადის ხალხო და კედლებს ხეთქავს, ქვეყანა არის ჩვენ უკან. მაგის ინგალაცია უნდა გაიკეთო ჯუღარი იმითი და აი ოღონდ დახურებით ახლა იმაში ხო ჩაასხავ რა ქვია? აპარატში, იმაში ქვაბში ჩაასხა და იმისი ორთქლი უნდა შეისუფქო. ადრე ეგრე იკეთებდნენ. სურო, გამახსენდა, სურო, აი ახლა, აი მე მადლობა უფალს, გიორგი შენ კარგა ჩაგივდა ტვინი. მართლა რაღაცა ჩამიკაკუნა თავში მგონი. მადლობა უფალო. დედა ღმერთო. ჯერ ეგეთი მადლობა ღმერთო, რო გამახსენე. ის არის რა ქვია, უფალს ყოველ ნაბიჯზე უნდა უთხრათ მადლობა, რომ ღმერთო ხანდახან რომ გამოვშტერდები უნდა გამახსენო ხოლმე რაღაცა. თორე ყოველ გიორგი აი ისინი, აი ახლა მაგას თავი დავანებოდი და აი ისინი ნელ-ნელა მოხსნათ. რა უნდა მოხსნა იყოს ჯერ? არა, ჯერ არა. ფიფქები, ოღონ ფიფქები შეიძლება ვერ და აი ის ქაღალდი რო გაქვს იმისი. რისი? აი რვეულის. ხო. იმაზე დავაკრავ, აი დიდებს მაინც გიორგი და მომავალში დიდები შევინახო მინდა, ხო? მომავალში დავაკრათ ისევე. ხო. აი ეს ფიფქები, რომელიც დიდი ფიფქებია, შეიძლება დააკრა. და დავკეცავ იმას და ჩადებ ისა თუ ჩვეულებრივად მიეკრობა მერე კიდე. წებო არა აქვს მაგას და არ გაძვრება წებო და. ხო, თავისით ეკრობა. ხო. იქნება მიეკრავს მომავალშიც. კაია რა, ამდენი ფული რატო უნდა გადაყარო? ხო, აი ეგ. სხვათა შორის მაგის ინგალაცია მეც მითხრა, იმ ქალბატონს მივწერე. 41-ზე ვარ. აი აქ რო ცხვირი მქონდა გაჭედილი. აი ეხლაც მიხსენებს ხოლმე ხალხო, მკბილიდან მიდის, საიდან რა ხდება ვერ ვიცი. ის არის, იმ ქალბატონს მივწერე, რომ მე ვუთხარი ცხვირში ვარ, მაქვს მეთქი ესე გაჭედილი, სუნი მაქვს ცხვირში, მივწერე გიორგი იმისი და დამიბრუნა სიტყვა. უკან ქვეშ მოწერა. კომენტარის ქვეშ. ხო, კომენტარის ქვეშ დამიწერა, ის არისო, რა ქვია. ეგ სუროზე რა, თქვენი საუბარი მოვისმინე მეთქი სუროს შესახებ მეთქი და როგორ და როგორ გავიკეთო ინგალაცია რა ვქნა მეთქი, აი ესე და ესეთი მდგომარეობა მაქვს მეთქი, სანამ იმან ის მომწერდა, რა ქვია, რა ქვია იმ გოგოს ეთო. ეთო, მოგესალმები ჩემო თბილო გოგო. მოგესალმები. ხო, რა მინდოდა თქმა? ხო, დაიცა მაცადე 5 წუთი არა მოგივალდეს თავიდან და მომწერა. ქალბატონო, ესე და ესეო, შვილო, თან შვილოთი მომმართა. ის იმას ქენიო, რა ქვია, ეგრე გააკეთეო, მოხარშეო, ამოწურე ეს ისა, ამოიღეო და დაუწიე თორე ჩაგერთვება რაღაცა. ხო, ეხლა ვიდეო უნდა ჩავთო, იმ ვიდეოს ქვეშ იყო, გუშინდელი ვიდეოს ქვეშ რაღაც კომენტარი. მიდი მოვყევი და ხო და იმითი ინგალაცია გაიკეთეო ესე რამე ქილაში ან ქვაფში ან ქვაფში ჩაასხითო და პირსახოცი თბილი გადაიფარეთო, რაღაცა დიდი პირსახოციო და ის რო ჰაერი და იმის ინგალაცია გაიკეთეო სამ დღეში ორი გაკეთებაზე უკვე რა დილა საღამოს რო არა საღამოობით ყოველ დღეში ერთხელ რო გაიკეთო დაწოლის წინ წამში გაგიხსნისო. მავიწყდებოდა ხალხნო. რა კომენტარი იყო და რომელი კომენტარი? რომელი აი ესა. წავიკითხავ, მოგესალმები ჯერ. მოგესალმები. ბებია ჩემი თინა, სულ თქვენ გიყურებთ და ამბობს ხოლ სახლში კარგი ხალხი არიანო. და შემდეგ ვიდეოში მოიკითხეთ, გაუხარდებაო. მოგიკითხავ. თინა სამხარაული. მოგიკითხავთ თინა ბებო, დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. მოგიკითხავ თინა ბებო. ჯანმრთელობას გისურვებ, წინსვლას, შენი ის რა ქვია, შვილებით, შვილიშვილებით გამრავდი, გაბედნიერდი. ბედნიერი წელი გქონდეთ. დიდი მადლობა რომ გვიყურებ. ნამდვილად ეს კიდე ჩაირთვა. თქვენი ყურება, თქვენი კომენტარები, გაიხარეთ, გამრავლდით, რა ვიცი, ყველაფერი საუკეთესო ყოფილიყოს ამ წელს თქვენთვის და თქვენი ოჯახისთვის. თქვენი ოჯახისთვის. მადლობა, დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. ნებისმიერს, ყველას უხდით დიდ მადლობას, რომ გვიყურებთ, რომ გვაფასებთ, რომ თბილ სიტყვას, რა ქვია, გადმოგვცემთ, თბილ კარგ რჩევებს რომ გვაძლევთ. რა ვიცი, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. ყველაფერი საუკეთესო. ნამდვილად ყველას. თინა ბებო, თინა ბებო, რა საყვარელია ეს თინა ბებოც. ბებო სულ გიყურებთ ხოლმეო. ჰა? თინა ბებო საყვარელი ბებოა. კი. ზოგადად ბებოები საყვარლები არიან. მე რო ბებო მყავდა კი. ერთის გარდა, რომელიც ნერვებს მიშლის ხოლმე ყოველ ჩასვლაზე მაღაზიაში, ყოველ შეხვედრაზე. რა უნდა ქალო იმ აი მე ბებოს? ნერვებს მიტყრის. მაგრამ მაინც ბებო არის გიო, არა უშავს. ის არის, შეტევაზე გადმოდის მე სხვათა შორის. თავს ვანებებ არ ჩამცხოს ჯოხი რო უჭირავს არ იქა. თავში არ გამიტეხოს. ინვალიდი ქალია მგონი, ხო? ის არის, ხო, ის ჯოხი უჭირია ხოლმე და რა უნდა ვერ გავიგე. არ დავევასე რაღაცა ძალიან. არა უნდა ბებო რა გინდა დამალებით თავი თქო. რა გინდა შენ ხელა ბებო მეც ამყავს სახლში. დამანებე ვერ იდები არ იქა მაგის ნერვი კი სადა მაქვს. შეიძლება ჩამარტო თავში და ჩამწვოს ჯოხი. დარეტიანებული არ მოვიდე შე ჩემი შვილი მაღაზიაში. ხო გატეხილი. რა გვქნა? ტვინი შერყევით. აი მეც რას ვიღლიდი თავს, ჰა? შეაღე კარები და შედი რა, მოხვდება დიდი ამბავი. რომ მოხვდებოდა უარეს მოგიზამდა გიორგი. ბოდიში მოუხადე, ბოდიში უკაცრავ და ერთი ამბავია გიტეხა. უკაცრავად ცოტა გამოიწიეთ, რომ კარები არ მოგვხვდეთ თქო და. მე კი თან ბებოთი მიმართე. ხო, თან მე პირიქით იმაზე ვიზრუნე და ალბათ რომ მოხვედრო და ჩამცხებდა მართლა იმ ჯოლს. კეფა შპიტა. ხო. პატუჩილა პატაფშიობებია ჩემი. ყველა კი არა, ნათქვამი. ჩამცხებდა მართლა თან. ბებია მყავდა რუსი. რუსი არა, უფრო სწორად უკრაინელი. უფრო სწორად, იცი როგორი უკრაინელი? სკოპინა იყო გვარად და იყო ხახოლი. აი, ხახოლი როგორ ნიშნავს გიორგი? როგორ რა გიხსნათ? ციგანი. იცი როგორ? აი როგორც აი ეგეთი რაღაცა, ხო? აუ როგორ მომთაბარე რაღაცა ტომი არის. იმაში რუსეთში, უკრაინაში და მსგავს ქვეყნებში იმათ იყვნენ ხოლმე. ეხლა თუ არიან არ ვიცი. აი მომთაბარე ცხოვრებას ეწეოდნენ რა. სხვადასხვა ბოშები ვით არიან, როგორც ჩვენთან ბოშები რო არიან და დადიან. ქურთები კი არა, ბოშები უფრო სწორად ბოდიშით. ხო, აი ეგრე იყვნენ. მსგავსი ის არის რა. პირადად ბებია ჩემი არ იყო მომთაბარე, პირადად იქ ცხოვრობდა, მაგრამ ის არის რა ქვია. ბებია შენი არ იყო, მაგრამ ბებია ჩემი იძახოდა ხოლმე. პატოჩილა ფატავშიო, ესე იგი ჩაგარტყამ მაგ თავშიო რა. და ეგრე გამოდიოდა. ვიღაცა რო გააბრაზებდა ან შუში პატოჩილა პატავშიო გეტყოდა. ეგრე გამომივა მე. ხო, აი ეგრე იძახოდა ბებია ჩემი პატოჩილა პატავშიო. ქართულად რა, ვითომ პატავშიო თავიო, ესე იგი მაგ თავშიო რა, ეგრე რაღაცა გამომივიდა. ჩაგარტყავ მაგ თავშიო რა. ეგრე გამოდიოდა. ხო. მოუქვდიდე ვაშა თავიო. აი ხალხო, ახლა არ დამცინოთ და არა თქვა. პუტინი არ უყვარდა ჭილი, დღესავით ეჯავრებოდა. როგორ არ უყვარდა? მოუქვდი ვაშა თავი პუტინაო. ეგრე იძახოდა ხოლმე. არა, პუტინი რა შესაყვარები ეს მართლა რო მოგითხრა. ნორმალურ ადამიანსაც წესით არ უნდა უყვარდეს. არა, უბრალოდ ახლა პოლიტიკაზე არ წავედით, უბრალოდ ვთქვი. და კიდე ის იცოდა, კარტში ჩახედება, გაშლა. იცოდა, ისე მშვენივრად გაგიშლიდა, ყველაფერი გისრულებოდა, წარმოგიდგინი ის რო კარტს გაშლიდა. ბებია ჩემ, ვაიმე ბებია ჩემი იმებს აცხობდა ხალხო. რა ქვია? პეჩენიებს. თან ფორმებს უკეთებდა, იცი როგორ ფორმებს? ირემიო, კურდღელიო, აი თვითონ თავისი ხელით აკეთებდა იმ იმას. განა ფორმა ქონდა რაღაცა ან გამოჭრა ან რაღაცა. ეხლა რო არის ფორმები არის. ფორმები და რაღაცეები რო არის ხალხო. ირემი, ნაძვის ხე, თოვლი და ეგეთი რაღაცეები. ისეთი ეგენები და მერე გამოვიწევ მომავალი წლისთვის. ისეთი ლამაზი რაღაცეებს აკეთებდა, ისეთი ლამაზი რაღაცეებს აკეთებდა, რომ ნუ არ ვიცი რა და ძალიან გემრიელ პეჩენიებს აცხობდა. აი სულ ეხვეწებოდით ბებია პეჩენიებს და ბებია ჩემი იმებს გამოაცხობდა, აი ბლინები რო ცხვება გიორგი, ალადები. ხო. ალადები რო ცხვება. რა ჯანდაბა დამეტაკა. ფუმფულა ალადები დედა. არაფერი არ გაქვს, რატო გეტაკა? ფუმფულა ალადებს, აი პატარა თხელიც რო და ეს ხამ ხელები ხდებოდა ხალხო ისეთი. ეტყობა ხელზე ქონდა, ეტყობა ხელი ქონდა ეგეთი კარგი. რა შეიძლება. რაღაცა ყურები მიწუის. რა? მე არ ვიცი. ხელი ქონდა ეტყობა ეგეთი კარგი. ალბათ ქონდა ეგეთი ხელი თორემ. ხო. ხელი თუ არა აქვს კარგი, სულ რო იმას აქნა რა ქვია. დააყენო და აწუმინო, მაინც ვერ გავოვა აი, ისე. პატარა ცოტაც რო ჩაესხა, აი გიორგი პატარა თხელი ან ხელები ხდებოდა? ფუმფულები. ვაიმე რა იყო, ჩამოვიდა ჭეში ისე კატა. იმ კრიშის თავზე დადის კატა და ბრაგუნობს ხალხო. ხო და აი სად ძალიან აი დავილეწეთ რა, რა უბედურება 50 დაგვლეწა. წავედი დედა. ჰა? 50-ზე წავედით. გუშინ დიდი ვიდეო იყო. 50-ზე წავედით, ხო? მოდი ხო და ერთ-ერთმა დაგვიწერა, მივესალმებით. ამ წელს, გველის წელს. აი თუ წყნარია, მაგრამ თუ გააბრაზე და გამოიწვიე, კარგი არაფერი დაგემართება. ნამდვილად არა, არ უნდა გამოიწვიოთ ხალხნო. მშვიდობა უნდა. ვუიმე რას დაბრიგინებთ აი მე გავუვარდები ახლა იმ კატას და ჩავდებ ბაჟეში. ნამდვილად არ უნდა გავაბრაზოთ. ხო. უნდა ვიყოთ მშვიდები, წყნარები. ჩვენ არ გავაბრაზებთ, მაგრამ ზოგიერთებს ეხება ეგ. ძალიან კარგად უნდა ვიყოთ. მე ისეთები უნდა ვიყოთ, როგორიც თვითონ არის. მშვიდი, გაწონასწორებული. იმედი მაქვს ხალხნო მე, რომ ეს წელი იქნება ძალიან მშვიდობიანი, მშვიდობიანი, ძალიან კარგი, საუკეთესო, ძალიან თბილი და ძალიან აი როგორ იცი, აი თითქოს ასე მგონია მე, ჩემი შვილი ამ წელს რაღაცა გამაბედნიერებს, აი რაღაცა როგორ იცი, ისეთი შეგრძნება მაქვს. და ძალიან კაი წელი იქნება. სხვათა შორის ჩვენც უნდა ვეცადოთ. ყველა ახალგაზრდისთვის, ყველა მოიცადე ერთ ცოტა. ყველასთვის რა ვიცი, ყველასთვის კაი წელი უნდა იყოს. ქარი ამოვარდა და მეთქი ვიღაცამ გაიარა, ისე მოძრაობს ვაიმე. ვინ გაიარა? მე მეგონა ვიღაცამ გაიარა. ვინ გაიარდა? რო შევხედე, მე რა ვიცი, თვითონ რო გამოძრავდა თითქოს გაიარა. ხო, ისე უნდა ვეცადოთ, რომ ამ წელს ისეთები ვიყოთ, როგორიც ამ წლის მთავარ სიმბოლოს უყვარს. თბილები, გაწონასწორებულები. საერთოდ გველი. ის ვიყოთ, რა ქვია? მშვიდები. მშვიდები, როგორც თვითონ არის. მაგრამ თუ ვინმემ გააბრაზა, ნამდვილად კარგი არავის არ დაემართება, ეს ჩვენ ვიცით. კარგი ნამდვილად არავის არ დაგვემართება თუ გავაბრაზეთ. და ამიტომ უნდა ვიყოთ კარგად და მშვიდად. რაც მთავარია, მშვიდობის წელი იქნება და ჯანმრთელობის წელი იქნება, რაც მთავარია და ბრძენია. გამრავლების წელი იქნება, რაც მთავარია. რომ საქართველო გამრავლდეს და გაიზარდოს საქართველო. უკეთესობისკენ წავიდეს. კი, რა თქმა უნდა. ქვეყანა სიმშვიდე ნამდვილად სჭირდება დღეს ეს ჩვენ ქვეყანას. რა ქვია? ხვავი, ბარაქა, ბევრი ფული, ფულის წელი იყოს ხალხო. ხალხო, სიმშვიდე ნამდვილად სჭირდება დღეს ჩვენს ქვეყანას. ეგეთი პერიოდი უდგას. ნამდვილად. ნამდვილად ესაჭიროება. კი. იმედი მაქვს მალე მოგვარდება ყველაფერი. მე იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. მე სურვილი მაქვს. დანარჩენი ღმერთს მივანდოთ. მოდი და იმას ამ წლის მთავარ სიმბოლოს. დავემშვიდობოთ. აბა და აბა ხო, დაგემშვიდობებით. დაგემშვიდობებით. კარგად იყავით, მაგრად იყავით. იქ თინა ბებოსაც დავემშვიდობებით, იქ იმასა ახლა ყველა სახელები ნამდვილად არ ვიცით. ყველას ნამდვილად თითოეულ ადამიანს ვერ კარგად იყავით. ჩამოვასახელებთ. ყველას შვეიცარიაში, შვეიცარია თუ რა ქვია? საიდან გამოგვიგზავნეს ფული? რომელი ქვეყანა იყო? ავსტრია. ავსტრია. ავსტრიაშიც მოვესალმები, დავემშვიდობებით. იქაც, იქაც. ყველას ჯანმრთელობა, წინსვლა, ყველაფერი საუკეთესო ყოფილიყოს, ყველაფერი, რომ არანაირი არც ცრემლი, არც არაფერი, სიხარულის ცრემლი ყოფილიყოს ყველგან. რომ სიხარულის ცრემლი გადმოგვართნოდეს ოდნავ, რომ აი სიხარულისგან ცრემლი მოგვდენოდეს. აბაჰე. გაიხარეთ, გამრავლდით, გაბედნიერდით. აბაჰე და აბაჰო. მომავალ ვიდეომდე. მომავალ ვიდეომდე. კარგად იყავით, მაგრად იყავით. ჯიგრად იყავით. ბაი. აბაჰე და აბაჰო.